სტუმრის მიღება ბევრად უფრო სასიამოვნოა, როდესაც ლამაზად გაწყობილი სუფრა გაქვს. გერმანული წარმოების 12 პერსონიანი ნაკრები, როგორც ყოველდღიური მოხმარებისთვის, ისე განსაკუთრებული დღეებისთვის. დახვეწილი და თანამედროვე დიზაინის საშუალებას მოგცემთ, სტუმრებსა და ოჯახის წევრებს თავის დიდრულ რესტორანში აგრძნობინოთ. მიმდინარე კვირის განმავლობაში მოქმედებს 40%-იანი ფასდაკლება. თუ ეს პროდუქტი თქვენს მოლოდინებს ვერ გაამართლებს, მას უპირობად დავიბრუნებთ. შესაძენად მოგწერეთ ან დაგვიკავშირდეთ მითითებულ ნომრებზე.